ამ ვიდეოში ვისაუბრებთ მომხმარებლის სისტემაში რეგისტრაციაზე. რეგისტრაციისთვის პირველ რიგში უნდა გადავიდეთ სისტემაში და დავაჭიროთ ახალი მომხმარებლის რეგისტრაციის ღილაკს. შედეგად ეკრანზე გამოვა მომხმარებლის რეგისტრაციის ფორმა. პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ მომხმარებლის ტიპი, მიმწოდებელი. მიუთითოთ სამართლებრივი ფორმა. და შევიყვანოთ ჩვენი კომპანიის საიდენტიფიკაციო კოდი. შემდეგ უნდა დავაჭიროთ ზებნის ღილაკს. შედეგად, როგორც ხედავთ, სისტემამ ავტომატურად მოახდინა ჩვენი კომპანიის იდენტიფიცირება და დააფიქსირა მისი სახელწოდება. შემდეგ ჩამოშლადი მენიუდან ვირჩევთ ქვეყანას, უთითებთ ქალაქს, კომპანიის მისამართს, და საკონტაქტო ტელეფონს. ფაქსისა და ვებსაიტის ველების შევსება არ არის სავალდებულო, ამიტომ ამ ვიდეოში გამოვტოვებთ ამ ორ ველს. ველებში ელფოსტა და ელფოსტა ხელმეორედ უნდა მიუთითოთ აქტიური ელექტრონული ფოსტის მისამართი. შემდეგ უნდა მიუთითოთ კომპანიის ხელმძღვანელის სახელი და გვარი. მისი თანამდებობა, მომსახურე ბანკი, მომსახურე ბანკის კოდი და ანგარიშის ნომერი. საბანკო მონაცემების მითითების შემდგომ სისტემაში უნდა დავაფიქსიროთ უფლება მოსილი პირის მონაცემები, რომელიც უშუალოდ განახორციელებს სისტემაში ოპერირებას ჩვენი კომპანიის სახელით. პირველ რიგში უნდა მიუთითოთ მისი პირადი ნომერი. შემდეგ სახელი და გვარი. შემდეგ მისამართი. და საკონტაქტო მობილურის ნომერი. უფლებამოსილი პირის დაფიქსირების შემდეგ უნდა ავირჩიოთ მომხმარებლის სასურველი სახელი და პაროლი. ბოლოს უნდა მიუთითოთ სურათზე გამოსახული დამცავი კოდი. რეგისტრაციის დასასრულებლად საჭიროა გავეცნოთ და დავეთანხმოთ სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემის გამოყენების პირობებს. და დავაჭიროთ რეგისტრაციის ღილაკს. შედეგად ეკრანზე გამოვა შეტყობინება, რომ მოთხოვნა მომხმარებლის რეგისტრაციაზე მიღებულია და აქტივაციის ბმული გამოგზავნილია თქვენს მიერ დაფიქსირებულ ელექტრონული ფოსტის მისამართზე. რეგისტრაციის დასასრულებლად უნდა შეხვიდეთ თქვენს ელფოსტაზე და მიყვეთ მიღებულ აქტივაციის ბმულს.